2022-2024 წლებში დანაშაული 14 წლამდე 228 ბავშვმა ჩაიდინა, მათ შორის 2024 წელს დანაშაული 14 წლამდე 75 ბავშვს აქვს ჩადენილი, 2023 წელს 79-ს, ხოლო 2022 წელს დანაშაული 74 ბავშვმა ჩაიდინა. ამის შესახებ იუსტიციის სამინისტროს მიერ ფრაქცია ქართული ოცნებისათვის მიწოდებულ სადეპუტატო კითხვის პასუხშია აღნიშნული. დოკუმენტის მიხედვით დანაშაულის ჩამდენ 14 წლამდე ბავშვებს შორის 2024 წელს უკანონო ქმედება 8 წლის 3 ბავშვს აქვს ჩადენილი, 9 წლის 6 ბავშვს, 10 წლის 2 ბავშვს, 11 წლის 11 ბავშვს, 12 წლის 32 ბავშვს და 13 წლის 21 ბავშვს. რაც შეეხება არასრულწლოვნების მიერ ჩადენილ დანაშაულს 2022 წლიდან 2024 წლის ჩათვლით პერიოდში ჯამში არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულების საერთო დევნობა 496-ში შეადგენს. მათ შორის 2024 წელს არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულების ოდენობა 200-ია. სამი წლის სტატისტიკის მიხედვით არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი უკანონო ქმედებების ხასიათებიდან ყველაზე მეტი 341 მძიმე კატეგორიის დანაშაულია. დანაშაულის ჩამდენ არასრულწლოვნებს შორის 300 მდედრობითი სქესისაა, 466 კი მამრობითი სქესის.